დაკავება უპრობლემოა, იმიტომ რომ მე ახლა ვერავის ვერ შევათანხმებ, ნიუსრუმი ვერავისთან ვერ შეათანხმებს, რა სახის ინფორმაცია, როგორ და როგორ გავიდეს და რა დოზით გავიდეს სიმართლე. ამაზე ვრცლად შეიძლება საუბარი, მაგრამ სრული კატასტროფა. ნუ მზად ვართ ამ გამოწვევებისათვის. მე ჩემი არჩევანი უკვე გავაკეთე. რასიზმს დანარჩენი მედია ვერ გეტყვი. რაც შეეხება რეგიონალურ მედიას, 2007 წელი იყო თუ 8 წელი ბატონო რევაზ, როცა გარკვეული პროგრამის ფარგლებში ამერიკაში ვსწავლობდით, 10 ქართველი ვიყავით, ხუთი ჟურნალისტი, ხუთი გამომძიებელი ჟურნალისტი და ხუთი რედაქტორი, საგამოძიებო ჟურნალისტიკას ვსწავლობდით კოლუმბუსში, ოჰაიოს ადმინისტრაციულ ცენტრში. ერთ-ერთ იურიდიულ კომპანიაში მიგვიყვანენ, სადაც 82 წლის ეროვნებით ებრაელი ხელმძღვანელი დახვდა პატივისცემის ნიშნად, როგორც წესი, მაშინვე საჩუქრებს გადმოგცემდნენ და ვსხდებით, ახლა ვსხდებით და თქვენ.